ბრძანდით. მშვიდობა და სიხარული ქონებით ამ ოჯახში და ბედნიერება და მალე-მალე დაბრუნება. ცეცხლავაში სამსახურის რა მოგველოცეთ ხო? ეს სამზარეულო ხო? წოდება მქონდა იმას ჯერ შევედრები. იმას მერა, იმას რას დავიგ. ისტორიული მთაზაბრძანა. რვა ოჯახმა იზეიმა ახალმოსახლეობა და მომავალ წელს იმედი გვაქვს, რომ ონის თემა საერთოდ დავხურავთ, კიდე ერთ შენობაზე ლაპარაკი და პრაქტიკულად ყველა დევნილი, რომელიც აქ არის, იქნება უკვე დასაქმებული. მართლა ძალიან ისეთი მყარი შენობაა და ხარისხიანად არის გარემონტებული და მინდა მოულოცო ყველა მათგანს და პირველ რიგში აქ ვუსურვო, რომ ბედნიერები ყოფილიყვნენ და მალე დაბრუნება თავის საკუთარ სახლ-კარში, ეგ არის მაინც ყველა ჩვენთაგან მთავარი ამოცანა. ესე იგი დღეს ქალაქ ონში აფხაზეთიდან დევნილ რვა ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი სახლის გასაღებები. საქართველოს მთავრობა კვლავ გააგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას. ამ ხალხმა ძალიან დიდი ტრაგედია და ტკივილი გადაიტანეს და ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელების შემდეგ აუცილებლად ყველა დევნილი მოსახლის პირობები იქნება გაუმჯობესებული. 21 წელია ვართ უბინაოდ, ესე 21 წელია ტოლილები ვართ, სამი შვილი მყავს და ამ 21 წლის მანძილზე ერთი 10 საცხოვრებელი გამოვიცვალე და რა ვიცი, კი ველოდებოდით რომ რაღაცა იქნებოდა, მაგრამ ესე ახალი მთავრობის ხელში ასეთ უცებ იქნებოდა რამე, ნამდვილად არ გვეგონა, მაგრამ ძალიან დიდი მადლობლები ვართ მთავრობის და ყველასი.